რა გაკეთდა არჩევნებიდან დღემდე საქართველოში და როგორია სამთავრობო უწყებების მიერ ჩამოყალიბებული სტრატეგია რეფორმების გატარების კუთხით. იუესაიდის დაფინანსებით გამართულ კონფერენციაზე დღეს ამერიკელი ექსპერტების მონაწილეობით ქართული საჯარო პოლიტიკის პრობლემები განიხილეს. გამოიკვეთა რამდენიმე მნიშვნელოვანი სფერო, რაზეც სამინისტროების წარმომადგენლებმა მოხსენებები წარმოადგინეს. ამერიკულმა მხარემ საქართველოს მთავრობის ანგარიშ ვალდებულებად დაპირებების შესრულება დაასახელა. პენიტენციარული სისტემა, ჯანდაცვა, განათლება, სოფლის მეურნეობა. დღეს ამ მიმართულებებით ახალი მთავრობის მუშაობა შეფასდა. თითოეულ ამ სფეროში არსებული გამოწვევები ქართველმა ექსპერტებმა და სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლებმა უცხოელ კოლეგებთან ერთად შეაჯამეს. ბოლო 10-15 წლის განმავლობაში ბევრი დაპირება იყო, თუმცა ყველა არ შესრულებულა. ამიტომ მნიშვნელოვანია არა მხოლოდ პრობლემათა გადაჭრის გზების შეთავაზება, არამედ მათი განხორციელება. მთავრობის ანგარიშვალდებულება საზოგადოების მიმართ. საშელახსრულების სისტემის გაადამიანურება, ეს იყო დაპირებაც და მიზანიც, რაზეც სოზარსუბარი უწყების ჩაბარების თანავე საუბრობდა. სამინისტროში აცხადებენ, რომ ეს ფაქტობრივად მიღწეულია და ქვეყანაში არჩევნების შემდეგ გადადგმულ სხვა კონკრეტულ ნაბიჯებზე საუბრობენ. ეს არის განათლების პრობლემის მოხსნა დაწესებულებებში, ინფრასტრუქტურის განახლება, ძველი ამორტიზებული ციხეების დახურვა, ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობის გაუმჯობესება, სიკვდილობის კლება ციხეებში, მნიშვნელოვანი კვების პირობების გაუმჯობესება და რაც თავარია მოპყრობის და ადამიანის უფლებათა დაცვის პირობების გაუმჯობესება და ინსტიტუციური მექანიზმების შექმნა სისტემაში. ჯანდაცვის სამინისტრო მთავარ მონაპოვრად სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობას მიიჩნევს და განვლილი წლის სტატისტიკური მონაცემები მოჰყავს, როცა ჯანდაცვის სფეროში საერთო დანახარჯის 70% მოსახლეობის ჯიპიდან გადახდელი თანხაში ადგენდა. დღეს გადაუდებელი სამედიცინო დახმარება, რომელიც არის სიცოცხლისთვის, ვთქვათ, საშიში და შეიძლება სამედიცინო ჩარევის დაგვიანებამ გამოიწვიოს სიცოცხლის კიდურის ან ორგანოს დაკარგვა, აი მსგავსი ტიპის დაზიანებები, ტრავმები, მოწამვლები და სხვა გადაუდებელი მდგომარეობები არის აბსოლუტურად ანაზღაურებული სახელმწიფოს მხრიდან. სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ მათი მთავარი ამოცანა გლეხის სოფლად დაბრუნებაა. სამისოთ მუშაობა რამდენიმე მიმართულებით მიმდინარეობს. შეღავათიანი სესხი, მიწის რეგისტრაცია, სურსათის უვნებლობა, ევროპასთან ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო ხელშეკრულება, ახალი ბაზრების გახსნა და კონკრეტული საგაზაფხულო პროგრამა. პროგრამა მოგცემს იმის საშუალებას, რომ ქართული გლეხის მიერ წარმოებული პროდუქცია რეალურად იყოს კონკურენტუნარიანი ჯერ პირველში და პირველ რიგში და ბაზარზე და შემდეგ წლებში უკვე განვითაროთ ის საექსპორტო პოტენციალი, რომელიც საქართველოს სოფლის მეურნეობას ნამდვილად აქვს. საგაზაფხულო პროგრამის ფარგლებში ადამიანები მიიღებენ სასოფლო სამეურნეო წარმოებისათვის აუცილებელ საშუალებას, როგორც არის ასოკი, პესტიციდი, ინვენტარი და ასე შემდეგ, რაც რა თქმა უნდა თვითღირებულებაზე სერიოზულ გავლენას ახდენს. განათლების სამინისტროში მკვეთრი ცვლილებები არ განხორციელებულა, რადგან სამინისტრო მიიჩნია, რომ ეს სისტემის რყევას გამოიწვევდა. აცხადებს განათლებისა და მეცნიერების სახელმწიფო კომისიის წევრი გიორგი გახელაძე და იმ გამოწვევებს ასახელებს, რომლის წინაშეც დღეს მარგოლაშვილის უწყება დგას. განათლების სისტემის პოლიტიკური ზეწოლისაგან გათავისუფლება და მეორე უნივერსალური და უპირობო გამოწვევა, რომელსაც მე ვფიქრობ, უბრალოდ ალტერნატივა არ აქვს ამ გამოწვევას. ადრე თუ გიან ქვეყანა მაინც უნდა უპასუხოს, ეს არის განათლებისა და მეცნიერების სისტემის დაფინანსების მკვეთრი თანმიმდევრული გრძელვადიანი ზრდა. განათლების ჯანდაცვის საჯარო ახსრულებისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროებმა 6-თვიანი მუშაობის ანალიზი საჯარო პოლიტიკის ადმინისტრირების სამაგისტრო პროგრამის ფარგლებში წარადგინეს.